პაციენტთა ადრეული გამოვლენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ორი ფაქტორი. ერთი, რომ საზოგადოების ცნობადობა უნდა ავამაღლოთ რისკ ფაქტორებთან დაკავშირებით, რაც მოიცავს თამბაქოს სხვადასხვა პროდუქტების გამოყენებას, მაგრამ ასევე მავნე გარემოში და ტოქსინებთან ურთიერთობას დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ მეორე ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი ფაქტორია ადრეული დიაგნოსტიკისთვის ფილტვის კიბოს სკრინინგი, რომელიც საქართველოში არ არსებობს, თუმცა შესაძლებელია ფილტვის კიბოს როგორც ცალკეული ერთეულის კატე კვლევით გამოკვლევა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ადრეული მცირედივე წარმონაქმნის შემთხვევაში მოვახდინოთ ადრეული დიაგნოსტიკა. ადრეული დიაგნოსტიკა კიდე გვაძლევს საშუალებას, რომ დროულად მოსწრების შემთხვევაში ბევრად გავაუმჯობესოთ პაციენტების გადარჩენადობა.